Kime mag variante bir şey sahip var bitsi da seyrozulu taruge bulup manam sanam harikne badade bulitsina da devi sabanko garanti itro gurcesia tu ne bismir seyrozulu tenan deva çün davut sebat gani xilat mi minda svaramiz gavaki tu akcenti zalian samtu xaro yoku rogurc moiksine jurnaliste bida xen svan alba televizi isrom kanz xade bidan sa informatsiyos gamosho bishem dgom da xuris televizi am dros tuitun ukundat mat es kanz tarom zalian beriom qidveli da msurveli romelis me ver unaxe ისეთი დახურული კმედებით როგორც მოკმედებდი რომ არ გამომეწვია აჟიოტაჟი ტელევიზიის ირგვლი და ამით ტელევიზიას ჭრილი არ მეყენებოდა მე ვახერხებდი ყველა პოტენციურ კიდვალთან საუბარს და საბოლოოდ ბოლომ კიდვალმ უარი თქვა წინაპარასკებს და იმის შემდგომ მე მოველაპარაკე ქალბატონ ლუბას ელიაშვილს აუხსენი მდგომარეობა რომ ამაზე გვიან უკვე უხერხული იქნება ტელევიზიის დახურვა და ის განცხადება გავაკეთეთ როგორც გავაკეთეთ ჩემთვის ძალიან უცნაური იყო აი ჟურნალისტების რეაქცია და თვითონ ხელმძღვანელობის რეაქცია რომ ადგენდა გათიშეს სახლი ამ დროს შეიძლება 10 დღის განმავლობაში როგორც თვითონ მიმდგიცემენ რომ ძალიან ბევრი ამ სურვილი თუმცა მე ძალიან ეჭვმეპარება ამაში რომ სერიოზული მყიდველი იყოს თუ იქნება მე მოხარული ვიქნები რა თქმა უნდა აი დაახლოებით ესე რომ ძალიან გაუგებრად მოიხსენენ რომ გათიშეს არხი და მე შევახსენებ მათ რომ არც ერთი არ გამოცულა BBC-დან და CNN-დან ჩვენთან უმედესობა იყვნენ უმუშევრები უმედესები არ არიან პროფესიულად ჟურნალისტები და ჩვენთან ისწავლეს რაც მისასალმებელია და კარგია მათ როგორ სტუდია ისე გაიარეს ეს ძალიან კარგად იცოდნენ ჩემი დამოკიდებულება ტელევიზიასთან მე საერთოდ არ ვაპირებდი გახსნას თხოვება მიდოდა თუ გახსოთ ჩემი პირველი განცხადება რომ მე ვიცოდი შედეგი რომ ტელევიზიის დაჭერას არ ვაპირებდი ამიტომ მინდოდა მეთხოვნა გახსოთ ჩემი განცხადება პირველი მეთხოვნა ტელევიზია ამეშენებინა ჩამედო ინვესტიციები და უკან მიმეცო უფასოდ იგივე მეპატრონისთვის როდესაც არჩევნები დასრულდა თქვენ ნახეთ ჩემი რეაქცია რომ მე მქონდა კარგი სურვილები ძალიან კარგი სურვილები რომ ჟურნალისტებიც უმუშევრები არ ყოფილიყვნენ და ეს აპარატურაც გადამეცა არხებისთვის ამაზე ნახეთ როგორი რეაქციაც მოყვა და მე იმის შემდგომ ვცდილობდი რომ ისე გამეკეთებინა რომ არ დაზარებულიყვნენ ჟურნალისტები და ტელევიზია და ერთი ზედმეტი ტელევიზია ყოფილიყო საქართველოში ეს ვერ მოვახერხე დაახლოებით 1 მილიონი დოლარი ჯდებოდა ამ ტელევიზიის შენახვა თვეში და მე ამას ვაკეთებდი მხოლოდ იმისთვის რომ ჟურნალისტები არ დაზარალებულიყვნენ მე მახსოვს რამდენიმე რამ თქვა ქალბატონმა ლუბამ როდესაც განცხადება გაუგზავნე ერთი მთხოვა რომ ამომეღო ის რომ ინფო 9 იყო დროებითი პროექტი და ისიც ოდნენ ვისაც გირაობდი ჩვენ მე რამდენიმე უთხარი ეს ლუბას და ამოვიღე ეს მთხოვა მეორე დამირეკა და მთხოვა რომ ამომეღო ის რომ მე ამა ჟურნალისტების გულისთვის ვაკეთებდი და ვკითხე რატომ უნდა ამოვიღო მეთქე ეს რომ სიმართლეა და სისწორია ნუ პირველი კიდე მესმის ეს დამოკიდებულება საერთოდ უნდათ რომ გაბრაზებულები და განაწყენებულები იყვნენ მაშინ როდესაც მე აბსოლუტურად თანმიმდევრულად მოვიქეცი მე ახლა ჰუმანურობა სიტყვას არ ვიხმარ მაგრამ ესეთი დამოკიდებულება აბსოლუტურად გამომართლებელი იყო ჩემთვის და შოკის მომგვრელი იყო თუგნებავთ რომ როგორი რეაგირება გააკეთეს მათ კიდევ ვიმეორებ არც ერთი არ გადმოსულა არც CNN-დან არ მიქირებია მე არც BBC-დან და არც ცნობილი სხვა ტელევიზიიდან აბსოლუტური უმრავლესობა იყვნენ არაპროფესიონალი ჟურნალისტები და პროფესია გაიზარდეს თავის ჩვენთან ჩათვალეთ რომ სტუდიაში იმუშავეს ამ დროის განმავლობაში აი როგორც სასწავლებელი ისე გამოდგებოდა ეს და ხელფას იღებდნენ ეხლა მამადლებენ რომ ჩვენ გამოგვიყენო რა უხელფასოდ იმუშავა ვინმე თუ რა ან სხვაზე ნაკლები ხელფასი ჰქონდა ვინმე თქვენთან მომუშავე სხვა ტელევიზიებზე ნაკლები ხელფასი ჰქონდათ მე მგონი უმეტეს შემთხვევაში უფრო მეტი ხელფასიც იყო და ჭარბი თანამშრომლები იყვნენ და ეხლა ესეთ ხმებით საუბრობენ რომ მე გამოვიყენე და ძალიან ცუდ განცხადებებს აკეთებენ და ძალიან საწყენია ყველაფერი და კიდევ ერთხელ რა ამტკიცებს ეს იმას რომ მე სწორი გადაწყვეტილება მივიღე ამის მეტი დაჭერა ესე ხელოვნურად ტელევიზიის არ შეიძლებოდა აღარ ელევით ვინ იყიდა არა თქმა ჯუფი გამოვყავე ამისთვის ჩემი ახლობელია ადამიანი ვინც მაგ სიტუაციას გახყვება თუ იქნა სერიოზული ყიდველი რა თქმა უნდა მე მივესალმები და რაც თქვი პირობები აუცილებლად დავიცავ მე ეჭვმებარება ეს ხმაურიაც არიელი ხმაურია პრინციპში მე ასე მგონია თუმცა ხა ვნახოთ აბა შემოთავაზებები არის კი ბატონო და გავარჩიეთ არა მე არ მინდა ცალსალკე ვინმეზე ვისაუბროთ რომელიც იქნება სერიოზული ყველა გაირჩევა გაირჩევა თქვენთან ერთად და თქვენ ნახავთ რომ არც ეს სერიოზულ ყიდვას უარი არ ეთქმება ძალიან კარგია თუ იქნებიან ბატონო კი
კიდევ ერთ სხვა თემაზე გკითხავთ, ციხეებში არსებულ კომარეობაზე და ნაციონალებმა სქემა გაშიფრა. მე არ ვიცი ეგ ციხეებზე და მოდით ისე ტელევიზიას დაუბრუნდეთ, მე არ ვიცი. რა უნდა გაშიფრონ ნაციონალებმა? ესენი აგეთებდნენ თვითონ. თვითონ რა როგორ საუბრობენ, როგორ არ აქვს ინდისი, რომ ისინი კიდევ ციხეებზე საუბრობენ. თქვენ ხომ იცით რა მდგომარეობა იყო ციხეებში და დღეს იმასთან შედარებით სანატორიუმია. თუმცა პირობების გამოძიებისება იქ საჭიროა და ჩვენ ვცდილობთ ახალი მშენებლობები გავაკეთოთ. დღესაც შევხვდი მე სოზარსობარს, თათვირი მქონდა დღეს მასთან და ვცდილობთ რომ გავაუმჯობესოთ პირობები იქ. ჰეპატიტის ეს კურნალობა პრაქტიკულად გადავწყვიტეთ და საერთოდ რა ხდებოდა ციხეებში და დღეს რომ ნაციონალები ამაზე ხმას იღებენ, ეს მაცინდისე იყვნენ, მე არ გავაკეთე უფრო შეიძლება. ერთ შეკითხვას ტელევიზიას მე უბრუნდები, ცალკე თქვენ ძალიან ხაზგასმით აღნიშნეთ და დიდი მადლიერებით მოიხსენიეთ TV9-დან ერთად 29. რა თქმა უნდა, ესეც იყო განცხადებაში. რამე ცალკე კონკრეტულად ხომ არ განიხილება? ჩვენ ახლა 1 სექტემბრამდე ჩვეულ რეჟიმში მუშაობთ, არც შეგუჩერებია მუშაობა და არც მაგ განწყობა ქონია რომ მაყურებელი თვითონ საიტიც ისე არის რომ ეს დათვლადია, ძალიან ყურებადია და ძალიან ისე ხალხში უფრო ღრმად არის შესული თქვენივე განცხადებები. მე ჩემს განცხადებაში კარგად აღვნიშნე რომ ძალიან უხერხულია ჩემთვის რომ მე მედია საშუალებების მეპატრონი ვიყო. დიახ. რამე თუ მე დღეს ქვეყნის მეთაურს წარმოვადგენ, ქვეყნის მთავრობის მეთაურს წარმოვადგენ. ეს გაგები ამას გაგებით უნდა მოეგიდოთ. აი ეს არის ჩემი პოზიცია დღეს. ამავდროულად მე ძალიან ვცდილობ რომ ყველა ჟურნალისტი, ყველა ჩვენს მოქალაქეს მაქსიმალურად პასუხისგებლობით მოვეკიდო და მაქსიმალურად გავითვალისწინო თითოეულის ინტერესი. მაგრამ ესეთი გაგებით, როგორც ახლა მოეკიდნენ, ჩემთვის ძალიან გულსადგენია, რომ ლამის აქედან დამამადლეს. ეს 10 თვე 10 მილიონი დოლარი მხოლოდ ჟურნალისტების გულისთვის დავხარჯე. აბას მეტი არაფერი მიზანი არ მქონია. მე და არაფერი დაკვეთები არ მიმიცი არც ადრე მეცხრე არქისთვის და მით უმეტეს იმის შემდგომ, რაც ხელისუფლებაში მოведით. ეს დამოკიდებულება რომ გამოვიყენი, ახლა წარმოგედგინა თქვენ რომ ეს არჩევნების შემდგომ დამეხურა. რა მოხდებოდა ამას? რომ აი და როგორი აჯოტაჟი მოხდებოდა? მე ფიქრობ რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე. ჟურნალისტების რეაქცია იყო ჩემი აზრით არაპროფესიონალური და კარგად მესმის რომ იქ ძალიან უმეტესობა იყო არაპროფესიონალი, ამიტომაც მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება. ესე არ მოიქცებოდნენ პროფესიონალები, ვინც თავის პროფესიას პატივისცემს. რომ განცხადების მერე არ ადგენენ და მიახურეს. თუ პატივისცემენ საკუთარ პროფესიას და ისინი ჟურნალისტები არიან, ესე არ უნდა მოქცეულიყვნენ. და ძალიან სამწუხაროა თანაც თვითონვე გაქვთ თქვენ ისეთი განწყობა რომ უამრავია მყიდველი, რასაც მე სკეპტიკურად უყურებ. მაგრამ თუ თქვენებურად არის, მით უმეტეს ისთვის დაეხურა ტელევიზია, გაგეგრძელებინათ, მაყურებელს ხო პატივი უნდა ასეთ არა? თქვენ ხო მაყურებელი ხავდათ. რატო დახურეს ესე? აი ესეა, დაახლოებით ჩემი დამოკიდებულება. დიდი მადლობა, კარგად ზონდებით.